წლის პრობლემას ურჩივიან 14 წელია ჩუმა თელეთში სანატორიუმში ცხოვრები დევნილები. ამბობენ რომ წყალი ან საერთოდ არ მოდის, ან სასმელად უვარგისია. მოქალაქებმა პროტესტის ნიშნად დღეს ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვა სცადეს, თუმცა პოლიცია მათ ამის საშუალება არ მისცა. ისინი კვლავ იკრიბებიან და ცენტრალური ავტობანის გადაკეტვას აანონსებენ. რა ხდება ადგილზე, გამოეხმაურა თუ არა პროტესტს ვინმე ხელისუფლებიდან? ქეთა გაბრიაძე ჩავიდა ჩუმა თელეთში და ის ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. თეატრონა ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე გამოეხმაურნენ საპროტესტო აქციას დღეს განმავლობაში. ერთხელ უკვე გადაკეტეს ავტომაგისტრალი, აქ მცხოვრებმა ადამიანებმა იქ იყვნენ ჩვენი ინფორმაციით მისულები ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და როგორც აქციის მონაწილეები გვეუბნებიან, მათთვის დიდი იმედები არ მიუწიათ იმასთან დაკავშირებით, რომ წყლის პრობლემა იქნება გადაჭრილი. ასევე ისინი გვეუბნებიან, რომ ამ წუთებში გამგეობის წარმომადგენლებმა მათ მისცეს პირობა იმასთან დაკავშირებით, რომ წყლის პრობლემა აღდგება და იმ შემთხვევაში თუ ერთ საათში არ იქნება წყალი აღდგენილი სანატორიუმში, ისინი აპირებენ, რომ კვლავ გადაკეტონ ცენტრალური ავტომაგისტრალი და აღარ მისცენ ამ ფორმით გამოხატონ თავიანთი პროტესტი და ხელისუფლებას თხოვონ, რომ აღდგეს წყლის მიმოსვლა მათ სახლებში. ისინი ამბობენ, რომ 14 წელია უკვე ამ პრობლემის წინაშე დგანან, განსაკუთრებით მწვავე მდგომარეობა ბოლო თვეების განმავლობაში. ამბობენ, რომ ბოლო ერთი კვირა საერთოდ არც ერთი წვეთი წყალი აღარ მიეწოდებათ და უწევთ რამდენიმე კილომეტრის მოშორებით წყლის მომარაგება და სასმელი წყლის ესე ამ ფორმით ოჯახებში მიტანა. ზოგი სახანძრო მიდის. ძალიან გაინტერესებს ხალხი და ძალიან ერვიულობ ხალხი. ძალიან ერევანს სახანძრო და ამას ვერ მოგვიყვარა. არის მეორე პრობლემა. ჩვენი მაცხოვრებელი ხმარება მორგანის პროტესტის გარდა და რაღაცა 14 წელი ესეთ გაჭირვებაში ვარ. წელს კიდე უარესი. მთელი ზამთარი, იანვრიდან მაისამდე ცისტერნებით მოქონდათ. საერთოდ არ ქონია წყალი. ახლა შეკპირდნენ, შეპირებიან, არ ვიცი რომ გავაკეთებთო და ზუსტად არ ვიცი. ახლა წასულები არიან, გასაგებად გააკეთებენ თუ არა. თუ არა და 6 საათზე უნდა გადაკეტონ მაგისტრალი ისე. წყლის პრობლემაა, ძალიან დიდი. თუ ხდება რომ წყალი არ ქონია ნორმალურად. მოვა დაიკეტება, მოვა დაიკეტება. ერთი კვირა რომ საერთოდ არ დაგვინახია როგორია წყალი. ბევრჯერ დავეკეთ, მაგრამ ვაგვარებთ, ვაგვარებთ და ჩვენ სხვა ვერაფერი დავინახეთ. წყალი ვერ ვნახეთ. გზის გადაკეტას ვფიქრობთ. თუ არ მოგვარდა გზა, ეს წყალი, გზას გადავკეტავთ. ფაქტობრივად სანატორიუმში მცხოვრები დევნილები მოლოდინის რეჟიმში არიან ახლა და აქვთ შემდეგი პირობა: თუ 6 საათამდე წყლის პრობლემა არ იქნება გადაჭრილი, ისინი აპირებენ, რომ კვლავ ჩავიდნენ ცენტრალურ ავტომაგისტრალზე და ამ ფორმით გამოხატონ თავიანთი პროტესტი და გადაკეტონ გზა.